მთავრობის ახალი შემადგენლობით ჩანს, რომ მიხელ სააკაშვილი სრულად გაკოტრებული აცხადებს ჯონდი ბაღათურია. ცოტა ხნის წინ ქართული დასის ლიდერი ჟურნალისტებს შეხვდა და ახალი მინისტრთა კაბინეტი შეაფასა. დეპუტატის განმარტებით სააკაშვილს სურვილი ჰქონდა მთავრობაში ახალი სახეები გამოეჩინა, თუმცა ვერცერთ ახალ სახესთან მოლაპარაკებას ვერ მიაღწია. ეს არის კორუმპირებული მთავრობა, რომელთა წევრებიც სისხლის სამართლის დანაშაულში არიან მხილებულები, ამბობს ბაღათურია. შემადგენლობა მაჩვენა, რომ სააკაშვილი სრულად გაკოტრებულია პოლიტიკურად, მორალურ თვალსაზრისით. მინდა გითხრათ, რომ მას ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, რომ ახალი სახეები გამოეჩინა, ვერცერთ ახალ სახესთან მოლაპარაკებას ვერ მიაღწია. ყველა ხედავს, რომ სააკაშვილი უკვე წარსულია და მან წარმოადგინა ძველი მთავრობა ახალ სხვადასხვა თანამდებობას, ანუ შიდა გადანაცვლებები მოახდინა. ეს არის კორუმპირებული მთავრობა, რომელთა წევრების ძალიან ბევრი არიან ხილებულები სისხლის სამართლის, ძალიან მძიმე სისხლის სამართლის დანაშაულებებში, მათ შორის პრემიერ-მინისტრი, გარდა სხვა დანაშაულებებისა, ის არის ხილებული იმ ჯგუფის მფარველობაში, მაღალჩინოსნების მფარველობაში, რომლებმაც წამებით მოკლეს სანდრო გირგვლიანი.